რუსთავის კოლონიაში გარდაცვლილი პატიმრის ოჯახი გარდაცვალების მიზეზების დადგენას ითხოვს ირაკლი მდინარაძის ცხედარის სახლში ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკნარშია დასვენებული. ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და ძალადობრივ სიკვდილზე საუბრობენ. 95 წლის პატიმრის გარდაცვალების შესახებ ოჯახს არა საპატიმროს ადმინისტრაციამ, არამედ მდინარაძის თანამესაკნემ ტელეფონით აცნობა. პატიმრის მეუღლის ინფორმაციით ცხედარს ყელისა და თავის არეში დაზიანებები აღენიშნება. რაღაცა კანონები იცვლებაო. ხო და 2000 დოლარი მინდაო, რომ ადვოკატის ფულიო, რომ ადვოკატი ვნახო თუ აქ არისო ადვოკატიო. ხო და გამკეთებს რაღაცას საქმესო. მე ვეთქვი ციხეზე. და მქონდა ერთი კონკრეტ ვიღაცის ტელეფონის ნომერი, ვის არ ვიცი ვინ იყო. და ვითხარ რომ 15 წუთში მოვალო. მაგრამ ის ვერ გავიდა 3 საათი, რა თქმა უნდა არ გამოჩნდა რავინ, მე მოვიდა ჯარისკაცი. ვიღაც ჯარისკაცი იმის და გითხრა რომ ესე ცოტა ხანში მზად იქნება შედარი გადამალკა უკვე გამოძახებულიო. შემდეგ მოვითხოვეთ რომ ვინმე გამოვიდეს და გამოვიდა ერთი, არ ვიცი ვინ იყო. ვიცე პოლკოვნიკი იყო წოდებით. გამოვიდა და გითხები რა რატომ მოგდა კაცო. არ ვიციო. ვინ იცის ვის შეიძლება ვკითხო მე. ეგეც არ ვიცი.